ნიკო სოხაძე, კოკა მორგოშია, კონსტანტინე მორგოშია, კოკო, ამის ასე. ზაზა დავითაია, ზაქარია როჭიკაშვილი, თეიმურაზ მელაძე, დავით კუხალაშვილი, დავით მარგალიტაძე, არჩილ მინდიაშვილი, ენძელა მაღალაშვილი. შემდეგ ხო, მამუკა წკრიალაშვილი, პოლკოვნიკი, მაია მაჭავარიანი, ირინე გველესიანი, ვახო ფიცხელაური, იოსებ ჯინჭარაძე, ჯემალ ქავთარაძე, ლევან კაშმაძე, გიორგი მამალაძე, ჟიული სეფერთელაძე, ნინო ჭიჭინაძე, ზაზა კაკალაძე, გიორგი არღვლიანი, ვალერი წულაძე, გია ბაინდურაშვილი, ირაკლი იმნაიშვილი, ზვიად ველიაძე, ფატი ბროლაშვილი, გიზო სილაგავა, ზაზა ფირცხალაიშვილი, გურამი ებრალიძე, ბესიკი ჯალაღონია, თორნიკე ზედელაშვილი, თეა გძელიძე, იური სარჯველაძე, გიგა ჭაბუკიანი, ბახვა ურუშაძე, დავით გაბიძაშვილი, აბაშიძე არის კიდევ ადვოკატი, სახელი არ გამახსენდა და გამომიგზავნა, თვითონ მიხვდება იმას. ვაჟა ლომაძე, ბესო ზუმბაძე, ხო, შემდეგ აკაკი ასათიანი, ბადრი ნატროშვილი. შემდეგ რუსუდან მახარაძე, ნოდარ გიგანი, ანტილა სულუხია, სოსო შატბერაშვილი, გიორგი ლომინაძე, ხათუნა მელიქიშვილი, ენვერი ანდღულაძე, ცოფურაშვილი დავითია მგონია თუ არა, გამოდის ხშირად ისტორიას დამაზ ლაპარაკობ. ზურაბ ჩხაიძე, თამაზი ფირცხალაშვილი, რამიშვილი იბრაგიმ, ზია მოდებაძე, ბიძინა სალუქვაძე, აჩიკო ხოფერია, ლევანი ქიტიაშვილი, თემური მექვაბიშვილი, აკაკი ბიძინაშვილი, მანანა არველაძე. შემდეგ გალოგრია, სახელი არ ვიცი, გაირკვევა ალბათ. შემდეგ გია კორკოტაშვილი. აქ არ გეგონოს აღა თქვენ კიდევ ჩვენ ვაპირებთ მერე ისე 2 წლის მერე ხო ნაღდია ეს. ამას წყალი არ გოუა. უნდა ვაპირებთ ხელისუფლების აღებას ხელში. ხო და მერე უკვე ჩვენია ყველა 150 დეპუტატი ჩვენ უნდა ვიქნათ მერე. ხო. არ იფიქროთ, არ გას. ვინც წესიერად ილაპარაკებს და ვინც რასაც აშავებს ეს ოცნება და იგი, ვინც იმას იძამს, რა ქვია, ამას გამოაშკარავებს და იმას ყველას დაუფასდება. მარიამ წილოსანი, შალვა ძნელაძის მუზეუმი, მამუკა იმნაძე, ჯუმბერი ქავთარაძე, მარინა ჩინგავა, ხუმრობენ და იცინიან პოზიტიური მეგობრები, სამტრედიელების ჯგუფი, ანუკა ქურიძე, თამო კიმაძე, გიჟბანდა, ოლიკო ზირაქიშვილი, ჯონდი ბაღათურია, დენიზა სუმბაძე, რომ შეაწუხა პოლიციამ და იმან ის ქალბატონი, მერაბ კოსტავას მეგობარი ყოფილა, ირა გოგინავა, ბექას წიგნები, ვალერი სუხიშვილი, ეთერი კუსა, გიო და თაზო, თამარ კეკენაძე. შემდეგ ირაკლი ბრეგვაძე, ჯაბა ჟვანია, ბადრი ვადაჭკორია, რევაზ სახვაძე, რევაზ ძოძუაშვილი, ნონა ოდიშარია, ნოდარი ზუმბაძე. შემდეგ ბესო ახალშენაშვილი, ახალშენია, სოფელია ახალშენი და რა ვიცი გვარიც ყოფილა. ბესო ახალშენაშვილი, კონსტანტინე ჟღენტი, ნინო ხაჩიძე, მანანა ცინცაძე, ირმა, მანანა ცინცაძე მეზობელია ჩემი. შემდეგ ირმა ინაშვილი, ირმა ცხორაგაული, პავლე ზარიძე. ამით დამთავრდა 220 ადამიანია. ახლა უყურეთ. აქ ზოგიერთებს მაგალითად ირმა ინაშვილსა და ირმა ცხვარაგაულს არ მიეცემათ, რა ქვია, 16 თვის იგი. ახლა უყურეთ, აქ როგორაა საქმე. ვინც იყო ნამდვილი კონსტრუქციული ოპოზიცია, დაპირდა ისე ბიძინამ დაპირდა მთელ საქართველოს ჩემმა რამდენმა ხალხმა. მაშინ იმდენი მოაწყდა ხალხი, რომ ვეღარ ვასწრებდი იმას საქმე ჩაწერას. ყველა იმას ვეხვეწებოდი, მიეცით ბიძინა ივანიშვილს, მიეცით ბიძინა და ასე დაგვიფასა, ხომ ხედავთ, ასე დაგვიფასა. ხო და ამიტომ ხო და რაღაცა ისე იგი შიში კონდნენ, რომ იგი რა ქვია, ტრამპი რომ დადგება, ისე რომ გახდება პრეზიდენტიო, მე ასე იყო რაღაცა შევატყვე მაგის ხო, რომ გავწმინდავთო ისე ამ იმას რა ქვია, ნაციონალურ მოძრაობასო დავიჭერთო ყველასო, გავწმინდავთო პოლიტიკურ ველს, გავწმინდავთო მესამე ძალისათვისო, აქ ყველა მესამე ძალა ვართ. ხო და რა გააკეთა, მერე ხედავთ რა გააკეთა. მაგი შეჩავლია გადაგდება, რუსეთში გადაყარა რამდენი, აქაც გადაყარა მთელი საქართველო. ასე არ გამოგივა ბაბუა, არა. ხო. ეს ასე. თუ ამაზე არ დათანხმდებით, არა, ქართველი ხალხი რას გაგიკეთებს, იცი? თქვენ ბიძინა ივანიშვილო, იმან რა ქვია, კალაძე, კობახიძე, დინარაძე, კიდე არის იქით არის, რომელიც ისე ერთი დიდი რაღაცა იქნება დარბაზი ან რაღაცა გექნებიან და დაგიდგამთ იქნებ ბილიარდს. ხო და იმას სამაჯურებს გაგიკეთებენ, ტელეფონებს ჩამოგართლებენ და რაღაც თქვენ დააცილეთ ქართველი ოჯახები, 10 წელი თუ 15 წელი წასულია დასილდა ოჯახები, ისე უნდა დაგასილოთ თქვენ მაშინ. ვერც ტელეფონი გექნება და ამიტომ გონს მოდით, ნუ გადარევთ ქართველ ხალხს. კიდე სანამდე შერჩა რაღაცა ქართველ ხალხს სიბრალულის იგი რა ქვია. ხო და დადექი და ითამაშეთ იქინე ბილიარდს თამაშობენ არისტოკრატები. თქვენ ხო იძახით არისტოკრატები ვართო და მეფობა გინდათ და იგი ხო. ამიტომ მე ვარ ნაღდი არისტოკრატი. გაივარჯიშეთ იქინე ბილიარდის თამაში და მე რაღაც თქვენ ამერიკა გინდებიან, ამერიკანკას გეთამაშები. პირამიდის თვალი არ მაქვს და ამერიკას გეთამაშები, ამერიკანკას. ივარჯიშეთ. ხო და მოვალ და გეთამაშები. თუ მომიგეთ, გამოგიშვებ. თუ არა, მოღონ თქვენ ბიძინა ივანიშვილი და იგი აღარ სპეციალურად მოიყვანოთ იქინე ბილიარდის ცოდნე და იგი ისეთი არა. თქვენ ვინც იქნებით იმ სივრცეში ჩაკეტილი. და ამიტომ გეუბნებით, გონს მოხვედით ყველამ და სააკაშვილს გონია თქვენ ან გაუშვებთ. სააკაშვილი ჩვენ უნდა დავსაჯოთ, უნდა სასტიკად ლინჩის წესით უნდა დავსაჯოთ მაგი. მაგას ერთი 100 გრამი სისხლი თუ არ ვადინეთ, არა ისე არის, სადგისით უნდა დაჩხლიტოს, ჩამოვკიდოთ სადგისით, ჩამოვკიდეთ ისე რომ არ დაიხჩვას. ხო და სადგისით დაჩხლიტოს უნდა. მაგი საზიზღარი მაგი იგი რა ქვია, კიბოა ქართველი ხალხის, მაგი ქართველი სადაა თვითონ სააკიანია მაგის საზიზღარი, მაგის სისხლი დალია ძაღლებმა მაგის. ხო და გეუბნებით კიდე ის ოლიგარქები რომ აკიდო, იგენი თუ ჭკუით არ ხო, ისე იგი ახლა მე ხო ვთქვი რომ 2 მილიონი პატალოგი, ვამატებ კიდო 3 მილიონს, 5 მილიონი იქნება პატალოგი. ეს მე ხალხთან შევკითხავთ იმქენით თვითონ, მაგრამ დამთანხმდება გონია ჩემი ხალხი, ყველა დაგთანხმდება რომ 5 მილიონამდე ავწიოთ პატალოგი. 5 მილიონამდე, მეტ დოლარამდე. ვისაც მეტი იქნება სახლი შედება თუ ბანკი ხო ბანკის შეფასება ასე იოლა თუ არ შეიძლება. ხო, დანარჩენი ჩამოერთმება და გადაეცემა სახელმწიფოს. ის იგი მეორე რომაა დატიებული იქ. იქ ისე მიწერია, რა ქვია, ბიძინა ივანიშვილი, მაგრამ იქ დავაყენებ მე ჩემ ბუღალტერს. ჩვენ ბუღალტერს ამ ჰოლდინგში დავაყენებ იმას, რომ იცოდეს, რომ იქინე ვინ იპარავს იმას და თქვენ ვინ გენდობა ბიჭო, თქვენ ებრაელებს ენდობა ვინმე? ა? უყურე რა რაფერ გვევაჭრებიან. 751 მილიონი ვალი აქვო. შვედ მოიძახე ეკონომიკა აყვავდა და ასე ვარ და ამდენი მატებაა და სადაა ეს რაებს როშა კობახიძე ვერ გავიგე რაებს როშა. წუით იყავი ბაბუა, წუით იყავი ახალგაზრდა კაცი ხარ, არ გადავრიოთ. ჩვენ არ მოვეშობით ამას, ჩვენ რაც დავისახეთ გავაკეთოთ უნდა ის. ხო, ეხლა ჩემო კარგებო, ჩემო ქართველებო, ღმერთი იყოს თქვენი იგი რა ქვია. თქვენი გადამჩენელი, ღმერთი იყოს თქვენი. მე ბუნებას ვთხოვ, რომ მეც მაცხოვროს დიდხანს. ბუნებას ვთხოვ და თქვენ ღმერთი იყოს თქვენი მფარველი. ყველას ვინც ადამიანი ცხოვრობს საქართველოში. კარგად ბრძანდებოდეთ.